დაგლოცოთ, გაგახაროთ და გაგაძლიეროთ მაღალმა ღმერთმა. მინდა მოგახსენოთ ალტიფოს მოვალწეობის შემეული შეფასება. რამდენიმე წელიწადია, ბოლო რამდენიმე წელიწადია, ბიჭები ყოველ დღე ორი საათის განმავლობაში გვიხსენებდნენ და მთელ საქართველოს უხსნიდნენ, რა იყო გეოპოლიტიკა, რა ინტერესები ჰქონდათ დიდ სახელმწიფოებს, რა ხვედრია და არის პატარა სახელმწიფოების და როგორ უნდა მოიქცეს პატარა ქვეყნის ხელმძღვანელობა და მოსახლეობა, რომ მათთვის უკეთესი იყოს. ანუ გეოპოლიტიკა შეიძლება ითქვას, რომ საზოგადოება, ჩვენი საზოგადოება გეოპოლიტიკურად გათვითცნობიერებული გახდა სწორედ ალტიფოს მეშვეობით. უფრო მეტის, მეკობრებო, არა მარტო საზოგადოება, პოლიტიკური სპექტრი, ხელისუფლებაში მყოფი თანამდებობის პირები გეოპოლიტიკური ტექსტებით, ალტიფოს ტექსტებით ლაპარაკობენ უკვე ბოლო პერიოდია განსაკუთრებით, თქვენში ამჩნიეთ. ეს არის ძალიან კარგი, მეგობრებო. თუმცა თავის დროზე რომ ყველაფერი ყოფილიყო გათვალისწინებული, მდგომარეობა უკეთესად იქნებოდა, კერძოდ როდესაც დაიწყო რუსეთისა და უკრაინის ომი, როდესაც რუსეთი შეიჭრა უკრაინის ტერიტორიაზე 22 წელს, სამი წელი გახდება უკვე რამდენიმე თვეში, ჩვენი მეზობელი სახელმწიფოს ლიდერი ალიევი ეგრევე ჩადის რუსეთში, ხელს ჩამოართვეს პუტინს. მსგავსი რამ ჩვენ რო გავიკეთებინა და ჩვენ და ურთიერთობის დალაგება დაგვეწყო რუსეთთან დღევანდელ სიტუაციაში, რა სიტუაციას დღეს ჩვენ გვაქვს მსოფლიოში, ამერიკაში ტრამპა მოიგო, ხო? თუნდაც ეს ფაქტი და არა მარტო ეს მე ჯაჭორი რეაქციით გადამდები გახდება და ნახავთ ამის შედეგებს ყველაფერს, შეიცვლება საერთოდ გეოპოლიტიკური ვითარება, ახალ წესრიგზე გადაეწყობა მსოფლიო პოლიტიკური თვალსაზრისით და არა მარტო. და ჩვენ რომ დაგვეწყო სამი წლის წინ და მით უმეტეს ომამდე დაც, როდესაც ბიჭები ამბობდნენ რუსეთთან მოლაპარაკების აუცილებლობაზე, როცა საუბრობდნენ, მაშინ რომ დაგვეწყო საუბარი, დღეს ვიქნებოდით რა რეჟიმში, მეგობრებო? როგორც მინიმუმ სოხუმი და ცხინვალი რა სტატუსით უნდა გაერთიანდეს ერთიან საქართველოში? აი მინიმუმ ამ რეჟიმში ვიქნებოდი გადასული, ჩვენი ურთიერთობა რუსეთთან უკვე ნორმალიზებული იქნებოდა, სარკინიგზო ხაზი იქნებოდა უკვე აღდგენილი, ურთიერთობა უკვე იქნებოდა ჯანსაღ რესურსებზე გადასული, საქართველოს მოსახლეობა ეკონომიკურად უფრო ძლიერი იქნებოდა და პოლიტიკური თვალსაზრისით ახლო ქუჩაში დარბიან არმენიები ხალხს იქით-აქეთ და ფიქრობს ხელმძღვანელობა პარლამენტში შევიდნენ თუ განატრიელებაზე ფიქრობდნენ რა უნდა აკეთონ, თვითონაც რო არ აქვს ჩამოყალიბებული აზრი, ეს სიტუაცია კი არ იქნებოდა. იქნებოდა უფრო მნიშვნელოვნად უკეთესი მდგომარეობა, მაგრამ ხელისუფლებამ გააკეთა ის, რაც გააკეთა სამწუხაროდ. გეოპოლიტიკა ასწავლა ხალხს და არა მარტო ხალხს, პოლიტიკოსებს, ვინ ალტიფოს ბიჭებმა. შემდეგი საქმე, რაც გააკეთა ალტიფომ, ეს არის ეკლესიასთან ურთიერთობას კუთხით მინდა შევაფასო. პოლიტიკურ სპექტრში გამოჩნდა პოლიტიკური ძალა, რომელსაც აქვს ეკლესიასთან დამოკიდებულება ისეთი კი არ არის, რა მოწონს და რა არ მოწონს და დედა ეს არ მომწონს ეკლესიაში და ასე უნდა მოიქცეთ და არა ეს ყველაფერი კარგია და ყველაფერში ბოლომდე უნდა დაემორჩილოთ ეკლესია, ამ ფორმით კი არა. სათქმელს ლამაზად ამბობენ, თუ კი ჭირდა აქვთ რამე სათქმელი საკუთარი გადასახედიდან, მაგრამ ყველა შემთხვევაში ალტიფოს ბიჭებიდან იგრძნობოდა, ყოველ შემთხვევაში მიამას უსტად ხედავდი და საზოგადოებაც, ვინც თვალყურს აძლევდა მათ საუბარს, მათ დამოკიდებულებას დედა ეკლესიასთან, ერთადერთი პოლიტიკური ძალა, რომელიც ბოლომდე აცნობიერებდა, რომ საქართველოში არსებობს დედა ეკლესია, რომელსაც არა მარტო ის ფუნქცია აქვს, რომ ადამიანის სული აცხონოს, არამედ აქვს მთელი იერის გამაერთიანებელი ფუნქცია. რომ რაც არ უნდა იყოს ისეთი დეტალები და ისეთი მომენტები, რაღაცაში შეიძლება არ ეთანხმებოდე, თქვა საპატრიარქოს გადაწყვეტილებას,
ამ თქვა ეკლესიის პოზიცია, რაღაც შენი გადასახედი, როგორც პოლიტიკური ძალა არ ეთანხმებოდა, მაგრამ სახელმწიფო ინტერესებიდან გამომდინარე და დედა ეკლესიისა და ზოგად ზნეობრივი პოზიციიდან გამომდინარე, ურთიერთობისგან გამომდინარე, ყველანაირი ნორმებიდან გამომდინარე პატივისცემა და პატივისცემა ეკლესიის მიმართ აშკარად იგრძნობოდა. ამიტომ შეიძლება ითქვას, რომ ეს არის დასაბამი ალტიფოს პოლიტიკური ძალა, ეს არის პირველი მერცხალი საქართველოს პოლიტიკურ სპექტრში, თუ როგორი ურთიერთობა არის ყველაზე საუკეთესო ეკლესიასთან. შესაძლებელია უკეთესი პოზიციების დაფიქსირდეს, თქვათ, რომელიმე სხვა პარტიამა კიდე განავითარონ ეს ყველაფერი, მაგრამ აშკარაა, რომ ალტიფო კონსერვატორები, ეს არის პირველი პოლიტიკური ძალა, რომელიც ბოლომდე აცნობიერებს დედა ეკლესიის მნიშვნელობას საქართველოს სახელმწიფოებრიობის წინაშე. და რა თქმა უნდა, რომ ეკლესია სულის მაცხოვრებელია, ეს უკვე სხვა თემა არის, ეს უკვე სულიერ თვალსაზრისით. ასე რომ ამ კუთხითაც ალტიფოს ძალიან დიდი დადებითი ნიშანი აქვს. შემდგომი მიზეზი თუ რატომ რა გააკეთა კარგი ალტიფომ თავის არსებობით, ეს არის, რომ პოლიტიკური სპექტრი, მიაქციათ ყურადღება მეგობრებო და ყველა მას ხვდებით, უკვე საუბრობს სწორედ ალტიფოს ბიჭების ტექსტებით. სიტყვა კონსერვატორი, სიტყვა ლიბერასტობა და ასე შემდგომ, კონსერვატორობა ამას ხშირად იმეორებენ უკვე ხელისუფლების წარმომადგენლებს, განსაკუთრებულად კონსერვატორულ მოძრაობას კი დაირქვეს ალბათ სახელის გადარქმევას აპირებენ ალბათ, ეს ისე ხუმრობით რა თქმა უნდა, თუმცა კონსერვატორობაზე ხშირად საუბრობს პოლიტიკური ლიდერები ხელისუფლების და არა მარტო ხელისუფლების პოლიტიკური ლიდერები. და ის არის, ანუ შენ ტექსტს რომ საუბრობ მთელი პოლიტიკური სპექტრი, ეს უდიდესი გამარჯვება. ის ფაქტი, რომ არჩევნებში ასეთი შედეგი დაიდო, ეს რა თქმა უნდა გულდასაწყვეტია, მონებრივია, მაგრამ გასათვალისწინებელია, რომ ეს იყო პირველი არჩევნები და ამასთან ერთად ხელისუფლების მხარეზე და ყველა სხვა პოლიტიკური ძალის მხარეზე იყო უდიდესი ფული, ფინანსები, პროპაგანდისტული საშუალება და პლუს ძალიან მნიშვნელოვანია, კი ხალხი მოისყიდეს, გააყიდეს, გაიყიდა, მიეყიდა, მაგრამ თავარი არის ჩემი აზრით, რომ ხელისუფლებას ჰქონდა წინა საარჩევნოდ კარგად გათვლილი, უნდა ვაღიარო ეს პროპაგანდისტული მანქანა ამუშავებული ომთან დაკავშირებით. ჩვენი პოზიციას, ანუ ალტიფოს პოზიციას, რომ ეგრეთ წოდებული დასავლელები ომისთვის ემზადებიან, ხელისუფლება ამ პოზიციას კარგად, ასე რომ ვთქვათ, დააჯდა და საზოგადოების საკმაოდ დიდი ნაწილი იყო ხმად შეშინებული ომთან მიმართებაში, ამიტომ ხმა მიცეს, მიუხედავთ იმისა, რომ ოცნების ხმის მიმცემთა დიდი რაოდენობა ალტიფოს ხმის მიმცემია და მხარდამჭერია და იდეოლოგიურ თანხმედრაშია, ხმა მისცა ხალხმა ოცნებას იმის გამო, რომ ომი როგორმე შეჩერებული. რა თქმა უნდა, ეს გარკვეული შეცდომა არის, მაგრამ მასას ამ ხრივ ბოლომდე ვერ გაამტყუნებ. აი, შეაშინეს ხელისუფლება, უკვე 12 წელიწადია მოიხსენებათ, რომ ხალხი წინა საარჩევნოდ ძალიან ღრმად აშინებს საზოგადოებას, არ იქა მოვა ნაცები დაბრუნდებიან, მოვა მიშა და შექჭამთ, თუ ჩვენ არ მოგცეთ ხმას, და ხალხიც ასე განსაკუთრებით ეს ბოლო არჩევნები იყო, ხალხი ძალიან შეშინებული ყავდა ხელისუფლებას და ამ კუთხით შეიძლება ითქვას კარგი პიარი ქონდა ხელისუფლებას. რა თქმა უნდა, მორალური კუთხით ამის გამართლება არ შეიძლება, ხალხი რა ასე შეაშინო და ასე მდგომარეობს ხავდეს, მაგრამ პოლიტიკურ თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, შედეგი დადო ხელისუფლება. მთლიანობაში, მეგობრებო, შეიძლება ითქვას, რომ ალტიფოს მოღვაწეობას ჰქონდა უდიდესი გავლენა პოლიტიკურ ცხოვრებაზე, უდიდესი გავლენა იმ კუთხით, რომ პოლიტიკურად, გეოპოლიტიკურად განათლდა საზოგადოება და ასევე პოლიტიკური ფიგურები, სხვადასხვა პარტიების ლიდერები, და ასევე ეს იყო მაგალითი იმისა, თუ როგორი ურთიერთობა არის ყველაზე საუკეთესო ურთიერთობა პოლიტიკური ძალისგან ეკლესიისადმი.
Amitom, ჩემო ძვირფასებო, ბრძოლა უნდა გაგრძელდეს და ბრძოლა აუცილებლად გაგრძელდება. ჩვენი გაჩერება შეუძლებელია, ჩვენი გაჩერება დანაშაულია. Ყოველი ადამიანმა, ვინაც აქ წვლილი მიიტანა და უპირველეს ყოვლისა მე მინდა მადლობა უთხრა ამ ბრძოლისთვის და ამ შედეგებისთვის ჩვენ ბიჭებს და ყველა თანამებრძოლს მადლობა მინდა გითხრათ. ჩვენ წინ გვერლობდება ასე ბრძოლები, ამ ბრძოლებში გულისხმობ ჩვენი იდეოლოგიური მუშაობა, პროპაგანდა, ქადაგება ზნეობის, ქადაგება პოლიტიკური განათლებისა, საზოგადოებისა და ასე შემდგომ, რაც წინ გველოდება მეგობრებო, ჩვენი გაჩერება დანაშაულია, ჩვენ არც გავჩერდებით. ასე რომ, ჩემო ქართველებო, მოემზადეთ დიდი გამარჯვებისათვის. ჩვენ გზას ბოლოში აქვს დიდი ტრაფარეტი, რასაც ქართველები მიყვებით და ამ ტრაფარეტზე დიდი ასოების წერია ერთი სიტყვა: გამარჯვება. ასე რომ, მეგობრებო, ჩვენი გამარჯვება გარდაუვალია. დაგლოცოთ და გადახაროთ და გაგაზიაროთ მაღალმა ღმერთმა.